როგორც კანონსიცავენ თავიანთი ტყუით, ასე ვთქვათ, ნეიტრალურ ხარეს ამ შემთხვევაში, ჩვენსა და დასაქმებულ შორის მიუთვით ეს და შეუშვეს ტრაილერი, რომელიც არ უნდა შესულიყო ჩვენი გასაუბრების გარეშე. და ეს ფაქტი დაფიქსირდა. რასთან დაკავშირებით? კომუნიკაცია ტრაილერის ან გაფიცვასთან დაკავშირებით, რომ იქ არ არის ახალი თანამშრომელი, აქ არ არის. ანუ არ გინდოდათ რომ შესულიყო მანქანა? ჩვენ გასაუბრებას ვცდილობთ, რომ არ უნდა შესულიყო და აქ ულაპარაკება და მიმდინარეობს აი უამრავი ტრაილერია გაჩერებული და არავინ არ შედის იქ. იცის ყველა და არის ერთ საათზე ყველა. ამასთან მიუთითეს და მაინც შეუშვეს იქ. ჩვენ საუბრობდით და ამ დროს მოვიდა ხოლმე. საუბრის პროცესი ხო დაწყვილი, მოუძრე დავხსალეს, მაინც შეუშვეს თავი, რა თქმა უნდა.